ქუთაის ნიუპორტის ასოციაციის საიუბილეო თარიღის აღნიშვნა ქუთაისში მრავალფეროვანი და საინტერესო პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. 25 წლიანი იუბილის აღსანიშნავად ქუთაის ნიუპორტის ასოციაციის ოფისში დღეს საზეიმო მიღება მოეწყო. ნიუპორტელ სტუმრებთან ერთად მიღებას საქართველოში ინგლისის ელჩი ალექსანდრა ჰოლჰოლი დაესწრო. გრძელდება ქუთაის ნიუპორტის მეგობრობის 25 წლის იუბილის აღნიშვნა, რომელიც საკმაოდ გრანდიოზულად და ძალიან ჩემი აზრით დატვირთული პროგრამით არის განსაზღვრული დღევანდელ დღეს ნიუპორტის ქუჩაზე, რომელიც თქვენ იცით, რომ ზუსტად ქუთაის ნიუპორტის მეგობრობის საპატივცემულოდ ქვია ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩას ქუთაისში. ამ ქუჩაზე გაიხსნა 25 წლის იუბილესთან დაკავშირებული მემორიალური დაფა. Thank you very much. I'm really happy to be here. 25 წლის წინ რაც დაიწყო, პატარა იდეიდან დაიწყო და გადაიზარდა უდიდეს ურთიერთობაში და მეგობრობაში, ჩვენ ხედავთ, რომ პრაქტიკულად ხორციელდება ისეთი პროექტები, რაც პრაქტიკულად კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს ამ ხალხის დაახლოებას. ეს იქნება უნივერსიტეტებს შორის ურთიერთობა, სტუდენტებს შორის თუ სამედიცინო სფეროში თუ ხელოვნების სფეროში. ეს არის ნამდვილად სამაგალითო. დღესვე ნიუპორტის ქუჩაზე მეგობრობის 25 წლის თავისადმი მიძღვნილი მემორიალური დაფა გაიხსნა. გახსნის ცერემონიას ქუთაისის მერი და ინგლისელი სტუმრები ესწრებოდნენ. მოგვიანებით სტუმარ მასპინძელმა სიმბოლურად ხელჩაკიდებულებმა გაიარეს ნიუპორტის ქუჩა და ქუთაისის სკოლის მოსწავლეების მიერ მომზადებული ფლეშმობი ნახეს. ახალგაზრდა ნიჭიერი თაობის ორიგინალური მისალმების შემდეგ უელსის პარლამენტის თავმჯდომარემ და საქართველოში ინგლისის ელჩმა ნიუპორტის სახელობის სკვერში ძლიერი და მარადიული მეგობრობის სიმბოლოდ მუხის ხეები დარგეს. ჩვენ ამ შეხვედრაზე ქალბატონ ელჩთან და ქალბატონ ბატროსთან ბატლერთან ერთად ტორტი გავჭერით არაჩვეულებრივი და საერთოდ დღევანდელი დღეც არის იმ დიდი ზეიმის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი შემადგენელი ნაწილი, რაც მთელი ამ დღეების განმავლობაში მიმდინარეობს.